ლუკაშენკოს აფხაზეთში ვიზიტი ეს არის ღია და დაუფარავი აგრესიული ქმედება ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში. ჩვენ ნახეთ ქართული ოცნების ლიდერთა კასკადის მხრიდან გულზე მჯიღისნება და კაცრი განცხადებები. ეხლა მე ვეკითხები ორ ირაკლის, ირაკლი ღარიბაშვილს და ირაკლი კობახიძეს, პრორუსული პარტიის წარმომადგენლებს. ქვემო პრორუსულობამ რო არაფერი არ მისცემ ქვეყანას ხომ ხედავთ? ეხლა მაინტერესებს, გარდა ამ ხმამაღალი განცხადებებისა, რაიმე ნაბიჯის გადადგმას აპირებთ თუ არა? თუ არაპირებთ არც ერთი ნაბიჯის გადადგმას ამ საკითხებთან დაკავშირებით, ეს ნიშნავს, რომ თქვენ მოსკოვიდან დაგირეკეს და გითხრეს, რომ ეხლა ზედმეტი არ მოგივიდეთ ემანდო. და თუ აპირებთ რამის გაკეთებას, მაშინ გამოდით და გითხარით, რა ქმედით ნაბიჯებს გადადგავს ხელისუფლებაში მყოფი ქართული ოცნება, რომელიც ამდენი ხანი კვერს უკრავდა რუსეთს და მისი ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი აგერ აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიების ჩვენი ძირძველი მიწის აღიარებისთვის ემზადება. კიდევ ერთხელ ერთ ირაკლის და მეორე ირაკლის, ერთ პრემიერს და მეორე პრორუსული პარტიის თავმჯდომარეს ვეკითხები, გარდა თქვენი ბობოქარი ჭყალებში განცხადებებისა, რამე ქმედების განხორციელებას აპირებთ თუ არა? თუ არ განახორციელებთ არც ერთ ქმედებას, ჩაითვლება, რომ თქვენ რუსეთიდან დაგავალეს, რომ დროზე ჩაჩუმდეთ. თუ განახორციელებთ რამეს ქმედებას, ამას მერე შევაფასებ, რა ტიპის იქნება ეს ქმედება. ჩვენი პოზიცია არის ევროპული სულისკვეთების ევროკავშირის კანდიდატის სტატუსისთვის მისაღები 12 პუნქტიანი გეგმის შესაბამისი და შესაბამისად, როგორც განმაცხადებთ ივლისის ბოლოს, ჩვენ სამოქალაქო სექტორის წარმოდგენილ კანდიდატებს ველოდებოდით, გავეცანით, დავაკვირდებით სრულად კანდიდატების რაოდენობას, რომელიც იქნება, მაგრამ გაცხადებული გვაქვს, რომ ვენდობით საქართველოში წამყვარ არასამთავრობო ორგანიზაციებს და ისევე როგორც წინა სახალხო დამცველის არჩევა მოხდა, ზუსტად იგივე მექანიზმით შერჩეულ კანდიდატებს შორის შევარჩევთ. ამიტომ ჯერ საერთო სია არ ვიცით, ვინ დარეგისტრირდა ოფიციალურად იმ თაღლითურ სქემაში, რომელიც მოიგონა პრორუსულმა ქართულმა ოცნებამ. სამწუხაროდ ფორმალურად ამის გავლა ეძულებით ყველას უწევს, მაგრამ ამის შემდგომ საბოლოოდ ჩამოყალიბდება. მე ჯამურად შემიძლია ერთი რამ თქვა ყველა ამ საკითხზე, რომელიც ბოლო დღეების მანძილზე იმართება. მეგობრებო, ჩვენ ნომერ პირველი პრობლემა დღეს გვაქვს რუსების მასიური შემოდინება. ნომერ პირველ პრობლემასთან ასევე ძალიან პირველი პრობლემა არის, რომ პრორუსული ქართული ოცნება მართავს პროევროპულ უმრავლესობას დღეს საქართველოში. შესაბამისად, ოპოზიციურ კოლეგებს ღიად და დაუფარავად მოუწოდებ: თქვენი შიდა პრობლემები გაარჩიეთ შიგნით და საზოგადოებრივი ყურადღების მიპყრობას ნუახდეთ ისეთ საკითხებზე, რომელიც ეროვნული ინტერესებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე გადავყავართ მეორე ხარისხოვანს. მე მეორე ხარისხოვნად მიმაჩნია ამ თემებზე მსჯელობა, მეორე ხარისხოვნად მიმაჩნია ვინ ვის სად ეხმარება, ასე თუ ისე ეხმარება. ჩემთვის პირველ ხარისხოვანი არის პრორუსული ქართული ოცნების ჩამოშორება. წუხვარ, რომ ხშირ შემთხვევაში ოპოზიციური კოლეგების საჯარო განცხადებები ან ქმედებები აი ამ მთავარი სამიზნიდან აცდენას იწვევს ოპოზიციური ფლანგის, პროევროპული ხასუსვავ ოპოზიციური ფლანგის, რომლის ამოცანაც უნდა იყოს პრორუსული ქართული ოცნების მიერ მიტაცებული სამშობლოს დაბრუნება პროევროპელი აბსოლუტური უმრავლესობისთვის. მე ჩემი განცხადება ამ საკითხთან დაკავშირებით გავაკეთე, უგნებავთ კიდევ ერთხელ გავემეორებ. მე-17, მე-100, მე-1000-ზე ხარისხოვნად მიმაჩნია ეს საკითხები, როცა სამშობლოს გვართმევენ, როცა აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიის აღიარებას აპირებს ბელორუსი, როცა ხელისუფლებაში ყავს პრორუსული ძალა, როცა რუსების მასიური შემოსვლა ხდება საქართველოში.
აი ამ წვლილმან დეტალებს ჩემთვის არის ეს წვლილმანი პირდაპირ გეტყვით და უფრო მეტიც ოპოზიციურ კოლეგებს ისიც მინდა უთხრა ხახნო როცა რაღაცა საჯარო ლაპარაკობ უნდა იცოდეთ რუსული ჰიბრიდული ომის და დეზინფორმაციული კამპანიის მიერ შექმნილი პოლიტიკური გაერთიანება სახელწოდებით ქართული ოცნება როგორ გამოიყენებს თქვენს განცხადებებს ჩვენი პროევროპული მისწრაფებების საწინააღმდეგოდ. ამიტომ ეს არის ჩემი კომენტარი მაგ დეტალებში ვინც ერთმანეთთან არჩევს გაარჩიოს რამდენიც უნდა.